რეგულირებულად მაქსიმალურად და გათვალისწინებულად მაქსიმალურად ყველა დაინტერესებულ მხარეს ასე თქვა პოზიცია შეუძლებელი ხო ატომი ნაკრ ყოველს გააჟღერებს რა თქმა უნდა იმ პოზიციას რაც ხონდა საწყისი და ასევე შეიძლება დამსახურებული გააჟღერა იმ პოზიციას რაც ხონდა თმათ ასე საწყის პოზიცია ჩვენი მოვალეობა როგორც პარლამენტის არის ის რომ ჩვენ შევაჯეროთ ეს პოზიციები და მივიღოთ ის რომელიც ის პოზიცია რომელიც არის ყველაზე უფრო ოპტიმალური ამ სიტუაციაში და კონკრეტულად რა მე ეს არაერთხელ გამოცხადებია რომ ამ ქვეყანაში უნდა იყოს საკანონმდებლო გარემო რომელიც ერთი მხრივ ხელშეუწყოს სამუშაო ადგილების შექმნას მაგრამ მეორეს რომ ასე ხელშეუწყოს რომ ეს სამუშაო